Telavis Theatre, მხატვრების შემაჯამებელი გამოფენა გაიმართა. Პროექტი, რომელიც მიზნად რეგიონებში ხელოვანი ადამიანების პოპულარიზაციას ისახავს, დასრულდა. მონაწილე მხატვრების თქმით, მნიშვნელოვანია რეგიონში მსგავსი ღონისძიებები ხშირად ტარდებოდეს და შემოქმედ ადამიანებს საშუალება ჰქონდათ დამთვალიერებელ საკუთარი ემოციები და ხედვები გაუზიარონ. Პროექტი კულტურის სამინისტროსა და არასამთავრობო ორგანიზაცია თელავი ჩემი ქალაქიას თანამშრომლობით განხორციელდა. Რა თქმა უნდა, ასეთი ღონისძიებები პანდემიის პერიოდში გვაძლევს საშუალებას ვაჩვენოთ ადამიანებს, რა შევასრულეთ პანდემიის პერიოდში და როგორ გავიზარდეთ პიროვნულად. Ძალიან მიხარდა, მაგრამ აი ძალიან პატრიარქი და მე მომწა ამ პროექტმა. ხატვაც მინდა გამოვიდა და ვალადით. მსგავსი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია მხატვრებისთვის, რომ გამოიტანონ თავიანთი ნამუშევრები და აჩვენონ საზოგადოებას. Მე მივიღე ამ პროექტიდან ძალიან ბევრი გამოცდილება, ა როგორც პროფესიული კუთხით, ისედაც ძალიან ბედნიერი ვარ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მხატვარი გავიცანი და გავიზარდე ჩემს პროფესიულ საქმიანობაში. ჩვენ ყვავდნენ ახალგაზრდა მხატვრები, რომლებმაც წარმოაჩინეს თავიანთი ნამუშევრები და გავაცანით საზოგადოებას, რომ მათთვის ყველაფერი კიდევ წინ არის, მინდოდა რომ სტიმული ჰქონოდათ, ჩვენ გადავეცით მათ სერტიფიკატები, რითაც ისინი ძალიან კმაყოფილები დარჩნენ, რა თქმა უნდა არელოდნენ ამას, ყველა ღონისძიებაში თითქმის იღებდნენ მონაწილეობას. Და ეს იყო რეგიონალური თავისთავად და იყვნენ ახმეტიდან, ყვარლიდან, სხვადასხვა რეგიონიდან ჩამობძანებულები.